მოდი ნახოთ რა სიტოლია 256 ხარისხად 4-7 გაყოფილი 2 ხარისხად 4-7-ზე. ახლა ეს საკმაოდ საწვალებელი რაღაც ჩანს, მაგრამ ერთ ძალიან კარგ თვისებას თუ გავიხსენებთ ხარისხების, კერძოდ იმას, რომ x ხარისხად a გაყოფილი y ხარისხად a-ზე არის იგივე, რაც x შეფარდებული y-თან ხარისხად a, მაშინ ყველაფერი გავიმარტივდება გაცილებით. იმიტომ რომ აქაც ზუსტად ეს სიტუაცია მაქვს, 256 და 2 არიან x-ის და y-ის როლში და ეს ხარისხი არის a-ს როლში. ამიტომ მე შემიძლია ეს გამოსახულება გადავწერო როგორც 256 შეფარდებული 2-თან ხარისხად 4-7. ნაი ეს. ახლა ვიცი რომ 256 გაყოფილი 2-ზე არის 128, ანუ ახლა მე მაქვს 128 ხარისხად 4-7. ახლა როგორ გამოვთვალო 128 ხარისხად 4-7? როგორ ავიყვანო 128 4-7 ხარისხში? ნუ, სიამდვილეში ხომ ვიცი რომ ეს 4 გულისხმობს მე-4 ხარისხში აყვანას და 7 გულისხმობს მე-7 ხარისხის ფესვის ამოღებას. მაგრამ საკმაოდ ცუდი აზრი მგონია ჯერ მე-4 ხარისხში ამ ხელა რიცხვის აყვანა, საკმაოდ დიდ რიცხვს მივიღებ, ხო? და მე მანდედან კიდევ მე-7 ხარისხის ფესვის პონ. ამიტომ შებრუნებული ტაქტიკა უფრო მომწონს. ავდგეთ და ჯერ მივიღოთ პატარა რიცხვი, ანუ 128 ავიყვანოთ ჯერ 1/7 ხარისხში, ანუ ამოვიღოთ მე-7 ხარისხის ფესვი და შემდეგ რასაც მივიღებთ, ეგ ავიყვანოთ მე-4 ხარისხში. ახლა დავფიქრეთ, რა შეიძლება იყოს 128 ხარისხად 1/7. ან სხვაგვარად რომ თქვა, რა უნდა გავამრავლო მე 7 ჯერ თავის თავზე, ანუ უბრალოდ 7 ცალი რაღაცის ნამრავლი უნდა ავიღო, რომ მივიღო 128 და ეს რაღაც რა არის? Ну, მოდი ვნახოთ ორიანი გამოდგება თუ არა. ნახოთ 2 ხარისხად 7 რა სუდრის. 2 ხარისხად 7 არის იგი, 2 გამრავლებული 2-ზე, რაც არის 4, გამრავლებული 2-ზე, რაც არის 8, კიდევ გამრავლებული 2-ზე, ეს არის უკვე 16, გამრავლებული 2-ზე არის 32, გამრავლებული 2-ზე არის 64 და გამრავლებული 2-ზე არის მართლაც 128. ესე იგი 2 ხარისხად 7 არის 128 და ამიტომ გამოდის, მოდი დავწერ კიდეც, რომ 2 ხარისხად, ან პირდაპირ ესე გადავწერ, ეს მიწერია. 2 ხარისხად 7 არის 128 და გამოდის რომ 128 ხარისხად 1/7 არის 2. ამიტომ გამომდის რომ მე თუ მაქვს 128 ხარისხად 1/7, ან იგივე მე-7 ხარისხის ფესვი 128-დან და ეს ტოლი არის 2-ის, აქ შემიძლია ჩავწერო 2 უკვე და მექნება გამოსახულება 2 ხარისხად 4 და ვიცი რომ 2 ხარისხად 4 უდრის 16-ს. ანუ არის 2 ჯერ 2. ესე იგი მივიღე საბოლოოდ რომ აი ეს გამოსახულება ტოლი ყოფილა 16-ის.